17 რეგიონული გაზეთი პრესის თავისუფლების დღეს სარიელი პირველი გვერდით გამოვიდა. Მოგვეცით საჯარო ინფორმაცია, ეს არის ერთადერთი ფრაზა, რომელიც ამ გვერდებზე წერია. Რეგიონული ჟურნალისტების პროტესტის მიზეზი სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან საჯარო ინფორმაციის დაბლოკვა. გადავწყვიტეთ, რაღაც სოლიდარული ფორმა მიგვეცა ამ ჩვენი ერთობლივი პრობლემისთვის, რაზეც გვინდა რომ გავამახვილებინოთ ყურადღება როგორც ჩვენს მკითხველებს და ძირითად აუდიტორიას, ასევე გვინდოდა ცენტრალური მედიის თუ სხვადასხვა საერთაშორისო და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების ყურადღების გამახვილება. Gazetebis meore gwerdebze ki saprotesto ganchadeba gantavsebuli. Jurnalistebi im problemebze saobroben, romlebsats chinovnikebi gansakutrebit ki zalovani uqebebis tsarmomadgenlebi mat informatsiis miqebisas ukhmnien. Mimmartavt sakartvelos prezidents, parlamentis tamjdomares, mtavrobis tsevrebs, uzrunolqon sajaro datsesebulebebis realuri da ara fasaduri gamqvirvaloba. Dauqovnebliv aghkveton sajaro mokhelaebis tvitneboba jurnalistebistvis sajaro informatsiis miqodebisas da imokmedon mkholod da mkholod kanonit dadgenili normebit. წინააღმდეგ შემთხვევაში მივიჩნევთ, რომ ხელისუფლება მიზანმიმართულად ეწევა ქვეყანაში დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი ინსტიტუტის, მედიის თავისუფლების შეზღუდვას. Არსებობს ესეთი სამინისტროები და ორგანიზაციები, რომლებიც პრაქტიკულად არ იძლევიან ინფორმაციას, თუმცა ეს ინფორმაცია არის საჯარო. ამას ვამბობთ კონკრეტული ფაქტებით, განსაკუთრებით ჩემს შემთხვევაში ეხება სამხარო გუბერნიის ადმინისტრაციას. Ორი თვის წინ მოვითხოვეთ ინფორმაცია მის ბენზინის ხარჯებზე, ასევე იმ ხარჯებზე, რომელიც გათვალისწინებულია სახელმწიფო ბიუჯეტისგან და პასუხიც არ მოგვივიდა. Gazetebis redaktorebs uamravi magaliti moqavt, rodesats chinovnikebi mat aramkholod informatsias uzghudaven, aramed mushaobashi tskhels ushlian. Regionuli presis assotsiatsiis khemdghoneli ambobs rom sajaro informatsiis miqeba khelisuflebisadmi kritikulad ganqobil jurnalistebs gansakutrebit uchirt. Aramarto is informatsia romelits aris sajaro ari qekhalmutdomeli jurnalistebistvis, aramed arasasorveli jurnalistebi uke aqdebian zalyan dit problemebs ubralo kommentarebis miqebis drosats. Და რომ ეს ასე ამას მოწმობს ბევრი სასამართლო პროცესი, რომელიც პრაქტიკულად მთავრდება ძალიან ისეთი შედეგით, როდესაც აშკარად საჯარო ინფორმაციას ჩვენ ვერ ვღებულობთ და სასამართლო ძალიან ხშირად გამოდის როგორც მხარე. რეგიონული ჟურნალისტების აქციას უკვე შეუერთდა სტუდია მონიტორი და გაზეთი რეზონანსი. მედიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ საპროტესტო აქცია ერთჯერადი არ იქნება და თუ საჭირო გახდა, ისინი ქუჩის აქციებსაც გამართავენ.